მოგესალმებით, ქვენ უყურებთ 120 TV-ს საინფორმაციო გამოშვებას დღის სიახლეებს მე გილემსაძე გაგაცნობთ. Საქართველოს ევროკავშირის ელჩის კარხარცელის განცხადებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებული სერიოზული რეფორმის გატარება მძლავრ მესიჯებს გაგზავნის, რომ საქმე სწორი მიმართულებით მიდის. Როგორც კარხარცელმა ამერიკის ხმასთან საუბრის ეს განაცხადა, ეს მინიშნებები არსებობს ევროკომისიის გადაწყვეტილებების პრიორიტეტებშიც. იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებული სერიოზული რეფორმების გატარება და იურიდიული ორგანოების დაკომპლექტების პროცედურების გაუმჯობესება, მათ შორის გენერალურ პროკურატურაში ფიქრო მძლავრ მესიჯებს გაგზავნის, რომ საქმეს სწორი მიმართულებით მიდის. Ეს მინიშნებები ევროკომისიის გადაწყვეტილებების პრიორიტეტებშიც არის, აღნიშნავს არცერი. Ჩვენ ყველა ხსენეთ ივანიშვილი ერთ-ერთ რეზოლუციაში. დიახ, ჩვენ ფიქრობთ, რომ ის არის ოლიგარქი და დეოლიგარქიზაციის შესახებ მოწოდება მას ეხება. ასე უპასუხა ევროპარლამენტარმა მარკეტა გრიგოროვა. დასმულ კითხვას ჰყავს, თუ არა ევროპულ პარტნიორებს ხედულობაში სწორედ ბინძინა ივანიშვილი, როცა საქართველოს ოლიგარქიზაციის პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებს. ამასთან ევროპული პოლიტიკოსის თქმით, დეოლიგარქიზაციისკენ მოწოდება ისეთი სისტემის შექმნასაც გულისხმობს, რომლის შელახვასაც კონკრეტული პირები ვერ შეძლებენ. ასეთ შემთხვევაში გრიგოროვა ეს განმარტებით მნიშვნელობას დაკარგავს ის ფაქტი, ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი იქნება თუ ვინმე სხვა. Პარტია ქართული ოცნების წევრის ნინო წილოსანის განცხადებით, არეულობის თუ დესტრუქციის ფორმატი ნამდვილად ვერ იქნება დასავლურ გზაზე წარმატების მომტანი. მან ჟურნალისტებთან საქართველოში ევროკავშირის ელჩის კარხარცელის განცხადებები შეაფასა და იმედი გამოთქვა, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი წარმატებით დასრულდება. ევროკავშირისკენ მიმავალი გზა აუცილებლად გადის ხალხის მიერ არჩეულ მთავრობასთან კონსტრუქციულ რეჟიმში თანამშრომლობაზე, რაც გულისხმობს ოპოზიციის თუ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების პოზიტიურ როლს. Ვთქვათ, გადის თუნდაც იმ რეკომენდაციების შესრულებაზე, რომელიც ჩვენთვის უპირატესია და რომლის შესრულების გზებიც უკვე დავსახეთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად გადის მშვიდობიან პოლიტიკურ გარემოზე, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა არეულობის თუ დესტრუქციის ფორმატი ნამდვილად ვერ იქნება დასავლურ გზაზე წარმატების მომტანი. ევროპული საქართველოს თავმჯდომარის გიგა ბოკერიას განცხადებით ქართული ოცნების რეჟიმი მშვიდობიანად უნდა შეიცვალოს. მან საქართველოში ევროკავშირის ელჩის კარხარცელის განცხადებით შეაფასა, რომლის თქმით ბურთი ახლა საქართველოს მოედანზეა. როგორც ბოკერია აღნიშნავს, დღევანდელი ხელისუფლება საქართველოს ევროპულ თავისუფალ სამყაროსთან დაახლოებას ხელს უშლის. სწორი მიმართულებით ლიბერალური დემოკრატიისკენ ნაბიჯები უნდა გადავდგათ. Წელს ჩვენ აღნიშნავთ დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის თავს და გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა სხვადასხვა სფეროში, მათ შორის განათლებისა და კულტურის სფეროშიც, ვებსტერი და სხვა უნივერსიტეტები. ამის ძალიან კარგი მაგალითია. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე კრის ანდერსონმა ვებსტერის უნივერსიტეტის საქართველოს კამპუსის მიერ ორგანიზებული ესეების კონკურსის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონიაზე სიტყვის გამოსვლისას განაცხადა. კრის ანდერსონმა აუდიტორიას ქართულ ენაზე მიმართა და საქართველოსა და ამერიკის საერთო ღირებულებებზე დამოუკიდებლობაზე ისაუბრა. ბოლო პერიოდში კორონავირუსის შემთხვევები ნამდვილად იმატებს. სიტუაცია სრულიად მართვადია. პირველადი ჯანდაცვის ქსელი მობილიზებულია, თუ საჭირო იქნება ჰოსპიტლები პაციენტებს მიიღებენ. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ ჟურნალისტებთან ეპით ვითარებაზე საუბრისას განაცხადა. როგორც თამარ გაბუნია განმარტავ, შემთხვევების მატების მიუხედავად ინფიცირებულების უმრავლესობა ამბულატორიულ პირობებში მკურნალობს. ოლიგარქიულმა რეჟიმმა რუსეთიდან მიიღო დავალება, რომ არ მოხდეს რუსეთის ალტერნატიული კორიდორის რეალიზება, რომლის ერთადერთი გზა არის საქართველოს გავლით კასპიური ნავთობისა და გაზის მიწოდება ევროპის მიმართულებით. ივანიშვილმა მიიღო დავალება ხელი შეუშალოს ამ დერეფნის რეალიზებას, რაც ჩვენი ისტორიული შესაძლებლობაა. ამის შესახებ ჟურნალისტებთან სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე გიორგი ვაშაძემ განაცხადა. როგორც ვაშაძე აღნიშნავს, საუბარია საქართველოს გავლით უზარმაზარი გეოპოლიტიკური პროექტების განხორციელებაზე, რომელიც თურქმენეთიდან და ყაზახეთიდან გაზისა და ენერგეტიკული რესურსებით საქართველოს გავლით ევროპისთვის მიწოდებასა და აბრეშუმის გზის აღდგენას ითვალისწინებს. ბათუმში აჭარებეთ არენაზე ტესტ მატჩში საქართველოს ნაკრებმა იტალია 28-19 ანგარიშით დაამარცხა. თამაში ორმხრივი შეტევებით დაიწყო. ბორჯღალოსნებმა 2 მელოდადეს და 12-0 დაწინაურდნენ. საქართველოს ნაკრებმა პირველი ტაიმი 19-13 ანგარიშით მოიგო. შესვენების შემდეგ იტალია იერიში გადმოვიდა და საჯარიმოთი სხვაობა შეამცირა. 79 წუთზე კი გელა აფრასიძემ ჯარიმა შეასრულა და საქართველოს ნაკრები 9-0 დააწინაურა. საბოლოო ჯამში 9-0 გავიმარჯვეთ. პრინციპულ მეტოქეს ჩვენ გუნდი თაკამდე 4-ჯერ შეხვდა. 4-ჯერ სტუმრად, 4-ჯერ წააგო და ახლა საკუთარ მოედანზე მოგების შანსი მიეცა. ამიტომ იყო შეხვედრა ისტორიული და უდიდესი ინტერესი გამოიწვია. ახლა კი გადავცნობთ უცხოეთის სიახლეებს.
Donetsk is also his colleague Chasivier, she who certainly is not a business girl, with a marshal of Matschramet, Dahopolis, Hedaria Moswenes. Informatia Ukraine, media, second, the situation with Sahanti for some support the Dahop no without celebs. Kalak Chasovier, she double Michel, got Dangro, who certainly is as horrible, corpus is Nangra with a marshal of Makidarti Gardas Rulis, Hedaria Moyones. Santo Jamchi Napoleon, it's Hrameti Gardas Ruli, not Komiagans Hadebashi, but you informatic Nangra with Koshma only Ruadami and his Gadarchena Moherta, Sanjay Brosam. Samușoa Vikrzeleba. Novistul scușin Donetsk s-a ucșicat la Kramatov, stăna hos mdebare ceasi vierși rusului uraganist epis, rakete bit corpusei ieriși gamforțelda. Chinetis sagareo sakmeta ministri Wang Yi samkhret-aghmosavlet aziis kveqneb saptkhilebs dit sakhmtsipoobis ch'erbekis figureba nu gamoaqenebineben taws jakartashi samkhret-aghmosavlet aziis kveqnebis assotsiatsiis samdivnoshi saubrisats Wang Yi ganatskhada rom regionis ber kveqanaze zetsolas akhortsieleben chven unda davitsvot es regioni geopolitikuri gatvlebisaga didi zalebis mkhridan misi ch'erbekis figurebat gamoqenebisagan da idzulebis ganqortsielebisaga chveni regionis momoval chvens khalshi unda iqos aghnishna chinetis sagareo uts'qebis khamzghone Sri Lankis president Gotabaya Rajapaksam gadatgoma daadastura BBC-s informatsiit amis shesakheb kveqnis premier ministris ofisi ganatskhades gamotsebis nuambit saprotesto aktsiis monatsileebs prezidentis sasakhle da premier ministris rezidentsia kvav dagaobuli akt da uarsatskhadeben datovebaze vidre liderebi ar gadadgebian Sri Lankis parlamentis tavzdomarem shabats ganatskhada rom prezidenti tanamdebobas 13 iulisidan datovebs Rajapaksas adgils amqopeli amjamad utsnobia magram samkhedro tsqaroebma BBC-s ganats Chadis Romi Sam Khadrosas Gauzale Bishomadze Sri Lankis teritoriul tsqlebshi imqopeba. President Vladimir Zelensky is the president of სანაპირო რეგიონები, ამისთვის უკრაინა აგროვებს მილიონობით სამხედრო ძალას. Ამის შესახებ თავდაცვის მინისტრმა ოლექსი რეზნიკოვმა ბრიტანულ გაზეთ The Time-თან ინტერვიუში განაცხადა. Უკრაინა აგროვებს საბრძოლო ძალებს, რომლებიც აღჭურვილნი არიან დასავლური იარაღით, რათა დაიბრუნონ თავიანთი სამხედრო ტერიტორია რუსეთისაგან. წერს გამოცემა. რეზნიკოვის თქმით, ზელენსკიმ უკრაინულ სამხედროებს უბრძანა დაებრუნებინათ ოკუპირებული სანაპირო ზონები, რომლებიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკისთვის. Გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი ლიზ ტრასი შეეცდება კონსერვატიული პარტიის ლიდერისა და შესაბამისად პრემიერ-მინისტრის პოსტზე ბორის ჯონსონი ჩაანაცვლოს. დეილი ტელეგრაფთან საკუთარი გეგმების შესახებ საუბრისას ლიზ ტრასმა განაცხადა, რომ პრემიერ-მინისტრობის შემთხვევაში გადასახადებს პირველივე დღიდან შეამცირებს. მისივე თქმით, ასევე მიიღებს სასწრაფო ზომებს, რათა დაეხმაროს ადამიანებს ცხოვრების ხარჯებთან გამკლავებაში. Reisatul este sulesit, ca ce am scăpat, ar să boli bolo informația, medroi bitcoin și video pe bit, n-a hondis.